რატო გამოტოვე მეუღლე საუბარში? და რატომ გააკეთე პაუზა და რატომ მოხრავ? ერთო არ ვიცი, სხვათა შორის ამ თემაზე ძალიან რთულია ჩემთვის საუბარი. მე დავიფიცე სხვათა შორის ვერსაჩის ჩვენების შემდეგ აღარ ვიტირებ თქო და არ ვიტირებ. ძალიან რთული არის ჩემთვის ამ თემაზე საუბარი და ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა ხოლმე რო არ ჩანდა აკაც ჩემ ვიდეოებში და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ხანია რომ აბა როგორ ხართ, აბა რა ხდება და მოდი რადგანაც ვკითხე, ალბათ ჯობია რომ თქვა ერთხელ და სამუდამოდ, იმიტომ რომ მე და აკამ დიდი ხანია, რამოდენიმე თვეა დაშორებულები ვართ. უბრალოდ ალბათ ჩემი ტვინის რაღაც ნაწილს იმდენად არ ქონდა დასრულებული და იმდენად არ ვიყავი ამ სიტყვისთვის ეს მზად, როცა ორი შვილი ყავს, როცა 6 წლიანი ურთიერთობაა და რო აი ვთქვათ ესე თამამად რომ მართლა დავშორდით და ნუ მართლა წერტილი დაისვა. ძალიან რთული იყო, აი ძალიან. ეს არ ჩასვა, გათიშე არ ვიტირებ. ანუ ეხა გცემ. ისუნთქა? მე ძალიან ცუდი დღეები გავიარე, ძალიან ცუდი დღეები გავიარე, რთული დღეები გავიარე. კიდევ კარგი მყავს შვილები, რომ არ მართან დროს ვატარებ და გადამაქვს ყველაფერი, დავდივარ ამ ფესტივალებზე და თამოსკინის რა განვითარებაზე ვარ გადართული და აი და მეგობრები, ანუ მივად გარეშე არ ვიცი მე თამო რა აღმოჩნდა ჩვენთვის ახლა ეს რთული რო კამერა გავთიშეთ, მე რა ჩავრთეთ? იცი არ მინდა რომ რაღაც დეტალურად უბრალოდ გავიწიფასო. არა, რა თქმა უნდა. უბრალოდ რთული რა აღმოჩნდა? სიყვარული. ხო, რთულია რა. ანუ რთულია რა თქმა უნდა. როცა დასრულება და აფიქრობ და სრულდება რთულია. ორივე მხრიდან დასრულებულია. ნუ დასრულებულია კი. რა თქმა უნდა, ჩემთვის ჩემი შვილები არიან ყველაზე მნიშვნელოვნები და მინდა რომ ჩემმა შვილებმა ჩემი რაღაცა ეს დეპრესია ჩემთვის ეხლა მივხვდი რა არის და მაქსიმალურად ვცდილობდი რომ ანუ საერთოდ რაღაც საქმეში ვიყო და რაღაც ვიმუშაო და ჩავერთო და აი რაღაც აი ეს ეტაპი მაქვს და კიდევ კარგი მაქვს. და რო არ ვნახო რაღაც მოწყენილი რაღაც ესეთი მეტის თქმას არ ვაპირებ და ზოგადად არ ვაპირებ არც ინტერნეტში, არც ფეისბუქში, არც ინსტაგრამზე, არც თორებში, უბრალოდ ბევრი კითხვა იყო და შენც მკითხე, იმიტომ რომ მკითხე კიდეც ეხლა რატო არ ხო, გამოტოვე, ბევრჯერ გამოტოვე. იმიტომ რომ დავშორდით და მომიწია რომ ეს ჩემ თავთან დამჯდარიყავი და რეალურად მეთქვა რომ თამო ეს არის დასასრული. შენი ამ რაღაცა გავლილი გზიდან გამომდინარე ის რაც შენ რაღაცნაირად ინაზღაურებდი თითქოს ამას რა რაღაცა შენ ოჯახი სამშლანი მიყვნდა მე და შენ ამაზე პარიში ვისაუბრეთ კადრს მიღმა და მე დავინახე შენ თუ რამდენად მშლანი იყო ეს ოჯახი შენ არჩვენება იმიტომ რომ ის რაც შენ არ ქონდა გინდოდა რომ შენ შვილებს ქონოდა ამას ძალიან ებღაუჭებოდი შენ რა ძალიან მე მაშინ შევამჩნია და აღარ გესაუბრე მე რა და ძალიან ისეთი